საერთო ვაქცინაცია იწყება გაზაფხულზე და შემოდგომაზე, უფრო გაზაფხულიდან თებერვლის ბოლოდან მარტი, აპრილის გრძელდება, შეიძლება მაისშიც გაგრძელდეს და შესაბამისად მერე შემოდგომით სექტემბერი, ოქტომბერი და ნოემბერი. არის ვაქცინაციების რამდენიმე ტიპი, რომელიც ტარდება წელიწადში ორჯერ მეტ. ანუ გაზაფხულზეც და შემოდგომაზეც უნდა ჩატარდეს 6 თვეში ერთხელ, რომელიც ტარდება. არის ეს თურქულიც, ციმბირულიც, კერძო ვაქცინაციიდან ვეულოთ, რაც აფთიაქში კიდება, ემკარიც ეგრეკეთდება ორჯერ წელიწადში და პასტერელიოზიც. სიმპტომები აქვს სხვადასხვა დაავადებას. მაგალითად თურქული სხვადასხვა ტიპისა არის და შეიძლება იყოს პირის ფორმისა, ჩლიკის ფორმისა, ცურის ფორმისა და ასე შემდეგ და ბევრნაირია. რა თქმა უნდა, განკურნებადია, რომელსაც სათანადო დამუშავება ჭირდება. თურქული არ იკურნება ეს 100% ციკლიანობას იწვევს პირუტყვის, ხება ასე გადადის ადამიანზე და ნებისმიერ სხვა ცხოველზე. პასტერელიოზს სხვანაირი კლინიკური ნიშნები აქვს, კისრის შესივება, ფეხის შესივება და საბოლოოდ ციკლიანობას იწვევს. ემკარზე და პასტერელიოზზე ეს ჩვეულებრივად ვაქცინა იყიდება ვეტაფთიაქში, რომელსაც ფერმერსაც შეუძლია შეიძინოს ვაქცინა ან მიმართოს თქვათ იქ სოფელში, თუ არ მცხოვრებ ვეტერინარ, რომელსაც შეუძლია რომ ვაქცინაცია ჩაატაროს. პირუტყვი არ ეცხება, რა თქმა უნდა, ბოლო თვეში. იქამდე ჩვეულებრივად შეიძლება ვაქცინაციის ჩატარება. თუ არის რაიმე ანტიბიოტიკი გაკეთებული, რამდენიმე დღე არის გასული, მაგაზე არ იცხება, იმიტომ რომ დაახლოებით 1 კვირაზე მეტი, 10 კვირაზე მეტი მაინც უნდა იყოს გასული, ბოლო ნიშნით არა, ბოლო ანტიბიოტიკი გაკეთებული და